მეგობრებო, დღეს შოუში სტუმრად მინდოდა მომეწია ნინო ქათამაძე, აჩი მეფარიძე და ვალერი ლეონტიევი, მაგრამ ეხა ამდენ ადამიანს სად დავატევდი? ამიტომ სტუმრად გყავს ყველა ერთად. შეეგებეთ ვლად არამოვი. კაზე შემომიყანა. აბა. ძლივს არ დაგინახე. გამახსენდა ძველი დრო. კი, კი, ძლივს არ დაგინახე. აქამდე მამუკაონაშვილი გეფარებოდა და. აა. ეგრე იყო სულ. როგორ ახარ ვლად? ეხლა მე ცოტა გავსუქი. ხო, შენ გასუქი და მამუკამ დაიკლო და. დაიკლო და უკვე თანაბრად ხარ. როგორ ახარ? კარგად. კარგად. მიხარია დღეს ჩემთან როსტუმრად? მე ძალიან მიხარია. და კარგია, მაყურებელსაც უცბად გაუხარდება შენი გამოჩენა დიდ ხნის პაუზის შემდეგ. აი სტუდია ახალია. კი, მადლობა. პირველი ხარ. მე ხარ პირველი ვარ. პირველი ფეხი. კი, მარჯვენათ ხო? არა, კაცია ვარ. შეგებია. ვლად, ამერიკაში ხარ ხო? როგორც ის. კი, ამერიკაში ვარ. ხო, და როდის წახვედი იუმორინა 2008-ში თუ იუმორინა 2009-ში? იუმორინა 2011-ში. 2011-ში? ხო. ამერიკა უფრო კარგი ქვეყანაა საცხოვრებლად თუ საქართველო? აა საქართველო. ხო? ჩემთვის საქართველო. ხო. ეს კარგია, ტაში საქართველო. რატომ? რატომ? იმიტომ რომ ჯერ ერთი სასომხეთი ახლოს არის და გადავალ გადმოვა. უ პრობლემო. იქიდან წარმოვიდგინე რამდენი საათი უნდა ვიფრინე. შენიერი არგუმენტი. ეხა ამერიკაში რო ხარ რო იყავი, აი რა გენატრებოდა ყველაზე მეტად? ქართული საჭმელი, სასმელი თუ მამუკაონაშვილი? მამუკაონაშვილი ხარ, ეხლას მენატრება, იმიტომ რომ რაც წავედი, მე არ მინახ, მართლა არ მინახია ეს კაცი. მამუკაონაშვილი? დანი რა ვიცი. არ ჩვენ აღარ მინახავს. მიყურებს მამუკა, მამუკას სალამი. სალამი აქედან ჩვენ შოუდან. ეხა რა არის, აი დანარჩენი იუმორინაც რომ წამოვიდეს დაუშვათ ამერიკაში. აი ვინც იყვნენ შენთან? ანუ როგორ იქნება, რაგვარები ექნება? მაგალითად ჯემალ და გია დუგლასები, ხო? ან რაღაცა ნინაკა ჯოლი და გურამ ჯაში. გურამ ჯაში? ჯაში, ხო, ჯაში გაშა და დარჩეს. ეგ ისე რაღაცნაირად ამერიკულად ჟღერს. ნახე, გურამ ჯაში. ჯაში. ხო. ხო, ჯაში. ჯაში. ხო, კი, შენიორია. ნიუ-იორკის სოფელში ცხოვრობ, ხო? ესე ვთქვა. სოფელია, ხო? სოფელია, ხო, ხო, მაგრამ ანუ ჩვენ რომელ ქალაქში ადარებდი? აა რომელ ქალაქს? ნუ თბილისს არა. ხო, უფრო ალბათ ბოლნის. ბოლნის? ბოლნის რა? არ რუსთავი იყოს, კაი, ჩემი მშობლიური ქალაქი. ხო, რუსთავი კი, რუსთავი კარგი. იყოს რუსთავი. ხო და ორი არა, რუსთავი. რუსთავი. კი ბატონო. აა აღდგომას რა ხდება ეხა იქ იცლება ნიუ-იორკი? აღდგომას არა, მაგრამ იქ არის რაღაც დღესასწაული. სხვათაშორის აღდგომასაც, იმიტომ რომ აღდგომას და რჩებით ნაღდი ნიუ-იორკელები. ხო, ნაღდი ნიუ-იორკელები რჩებით, აი ჩამოსული ხალხი, არის თბილისიდან, საქართველოდან, იქ უზბეკეთიდან და ტაჯიკეთიდან, ის არის. გვარი შეიცვალე? ერთ პერიოდში შეიცვალე, გვარი ვიყავი ვლად ნიკოლსონ. ვლად ნიკოლსონი? ხო, და მე უბრალოდ გადავცვალე იმაზე. ეხლა ის არის ჯეკ არამოვია და მე ვიცი. შეიცვალე, ხო? შეიცვალე. მუსიკალური ბენდი გაქვს, როგორც ვიცი, და მესამე ზედმეტი ასე ქვია, ხო? მესამე ზედმეტი. Ну, ანუ რუსულად ტრეტილიშნი. ტრეტილიშნი, ხო, მესამე ზედმეტია. ორნი ვართ. ხო, გასაგებია. ჩვენთან უმაგარი ბენდია ორი კაცი. სხვადასხვის მეწყავს ბენდი. გელა ზედმეტი ასე ქვია. მაგრამ გელა ზედმეტი არ არის. ხო, არა, გელა არა. გელა ზედმეტი არ არის. ერთი გელა ყველას უნდა ყავდეს. ე ბატონო, მე ერთი გელა ყველა ოჯახში. პოლიტიკური დაპირება საარჩევნოთ მაგარი. მე როგორც ვიცი, შე რაღაც ისტორია გქონდა ჩემთვის მომზადებული კიდე. ხო, ნუ რაღაც მე ქართულ ენაზე რო დავიწყე, რო ვიგინები ქართულად ასე შემდეგ და უსრო გული რომ მოიხან, ერთი უზბეკი კაცი მყავდა და ორი წელი მუშაობდა მშენებლობაზე ქართველებთან, კახელებთან. ხო. და უსწავლია მთელი ეს გინებები. და მოვიდა რუსულად ვიტყვი. Какой хороший у вас язык. Я уже своим языком не ругаюсь, если я хочу кого-то за... У вас столько хороших букв. Всю свою злобу могу через это ваше ругательство сказать. Вот хорошо, Ивато, да, как раз я могу... Картулена, я говорю, ძალიან მაგარი ენაა, რო აი
წინადადება შეიძლება 200-ოსგან გააკეთო. კითხვას და პასუხის და რაღაც ფობულეთში ვიყავი, ერთი დიდი ხნის ამბავია. და მაშინ ფული არ მქონდა და მარშრუტკით დავდიოდი. ავდივარ მარშრუტკაში და ზის ერთი გურული და მეორეს ეუბნება. აი, აი! კითხვა. და მეორე პასუხა. ი, აი. ანუ მიცნე და მაგლ 200-ში არის წინადადება, ანუ კითხვას და პასუხს. აი, რამაგ ხო მაგარია. კი, მაგარია. ყველაზე მაგარიანა არის ქართული და ტაში. ყველაზე მაგარიანა და რა თქმა უნდა აპლოდისმენტები. კი ბატონო. ვლად. მე კიდევ ერთხელ მინდა გითხრა მადლობა. დიდი მადლობა მოწვევისთვის. იმედია კიდევ შევხვდებით ერთმანეთს აუცილებლად, მაგრამ კი გითხარი გელა ზედმეტი ამყავს ბენდითკო, მაგრამ დღეს გელა შენთვის დაუკრავს თუ შეგვისრულებ რაიმე მუსიკალური. დიდი ბატონო, დიდი სიამოვნება. გელა, მიიღეს თუ მარი მაშინ?